წყობშია, ხო? კი, დიახ. და ვენტილაციის მილებიც დამონტაჟებულია. ნახეთ? კი, ვნახე და მოკლედ ყველაფერი ისეა, როგორც დამპირდით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა. გილოცავთ კიდევ ერთხელ ამ შენაძენს. მადლობა. მაშინ მე დაგტოვებთ. კარგად. ნახვამდის. აბა რა იტყვი? აღარ მჯეროდა. ხო, ნუ ხელი ქონდა შესავლები რა და გაიწევა მაგიტო. ჰა, როგორია? რავი, მშვენიერია, მაგრამ შენ როგორ მოახერხე ამ სახლის ყიდვა, ცოტა მიკვირს. ნუ მაგარი პირობები ქონდათ რა. გადახდის და გარეთ გაიხედე? როგორი ხედია ნახე? კი, და მარცხლა ძალიან ლამაზია. ხო, ბავშვიც შეძლებს, რომ ეზოში ითამაშოს ხოლმე. ჰა, როდის გადმოხვალთ? როდის ითამაშოს ბავშვმა? სად გადმოვიდი ამ ცარიელ კედლებში? ესენი მალე დაამთავრებენ და რაც საჭიროა ყველაფერს შემოვატანინებ ეგრევე, თო? ნუ მებლატავები რა. აი საერთოდ იმაზე ვფიქრობ, მივიღო თუ არა შენგან ეს ბინა. რას ამბობ, ელენე, რაც მე ამისთვის ფული ვაგროვე ამდენი წელი. მერე კიდევ ჩემ შვილს მინდა რომ ჩემგან სახლი მაინც ქონდეს რა. ისედაც ამდენი რამე დაგაკელით. არ მინდა რა ეხა ეს სენტიმენტები. სენტიმენტები რა შუაში. უბრალოდ ვთხოვ რომ მომეცი რა შანსი ვიზრუნო შენზე. ჩემზე? ბავშვზე. და შენზეც. ოხ, რა გვიან გადაგიწყვეტია ეგ ამბავი? კარგი, მოკლედ. ბარგის ჩალაგება დღესვე დაიწყე რა. მოდი ჯერ ყველაფერი დასრულდეს და ბარგს მერე ჩავალაგებ. გეუბნები, ელენე, ხელოსნები მალე დაამთავრებენ. ავეჯს, რაც საჭიროა, ყველაფერს შემოვატანინებ და თქვენც გადმოხვალთ რა. ხო ხედავ, გამზადებული ბინა ჩაგვაბარეს რა. მაგარია რა. გაიხარე ძმაო. მოდი გადათვალე მაინც. ტელეფონს უპასუხებ და მოვალ რა. კი ბატონო. ეს ვინ არის? გისმენ? რას მისმენ? შენ ჩემა უპასუხე რა ტელეფონს, იქნება გაგვსუნ ეს თო? მოიცა, შენ აქ ხარ ბიჭო? აუ მერე გაგაიასნებ ყველაფერში რა. ეხლა მამაჩემი იპოვე, გირაოს მაყუთია რაღაცა საჩალიშო. მალე ქენით ბიჭო, თორე სამივეს გვსროკავენ თო? მოიცა რა, დაგიჭირეს? სად დაგიჭირეს ბიჭო? ბიჭო, პორტშივე რა და რამე ქენით ბიჭო, ეხლა მალე 8 დღეა აქა ვარ თო? რა? აუ, ლადოს დაურეკე. მაგასაც აქვს ბიჭო რაღაცა ფული. რამდენი გინდა ბიჭო? კაროჩე, კაცზე დესიტიში რა. სამივე დაგიჭირეს ბიჭო? ო, იასე. ანუ 30. და 30-ია რაღაცა ფული, ჰა? რაცა ეგა რა გატირებს ბიჭო. რატო, ტო, რატო? პროჭან ხო არ გადაგაგდოთ ბიჭო? ვერ დავიჯერებ ძმაო. ჰა? კაი, ეხა შენი ნერვები არა მაქვს, რა დაგირეკავ რომ მოვახერხებ რა. დროზე ფული იჩალიჩე ბიჭო. მაცადე რა, მაცადე დამირეკე ნახევარ საათში. ვა, დაჟე რა იშოვე ბიჭო? იდი ნახო. ალო. რა შვები ელენე? რავი, ბარგს ვალაგებ. ხო? დაიწყე უკვე? ხო, რა იყო? არაფერი, პატარა ჩეპია რა. რა? რა და? რამოდენიმე დღე ჭირდება ამ ავეჯის მოტანასო, სანამ ავაწყობთო, სანამ ჩავლაგდებითო. <laughs> ხო და დავგოინდი რა. აბა რაღას ჩამალაგებინე? ბოდიში რა. ამ დღეებშივე დავალაგებ ყველაფერს. შენი დალაგებულის დედა მოვტყან მე. ფუშ. უკაცრავად. რაო ძმაო? რაღაცა შეიცვალა და უკაცრავად. ეს რა, ბიჭო? ხო რაც არის ეგ არის დაჯექით რა. რა დავჯდე ბიჭო, ამაში არავინ დამინახოს, სად უნდა დავჯდე? რა იყო დარტყმული მანქანა ვნახე და ვიყიდე იაფად, რა მოხდა? ეს დარტყმულია თუ მოტყნული, შეჩემ? აა დაჯექით მეთქი რა ბიჭო. ამითი ბიჭო კაცს როგორ დავხვდეთ, ტო? რა იყო, ეგეც არ მყავდეს, ეხა მაიცა რა, მოდი მეთქი ბიჭო. გადა ბიჭო, ამაში რომ ფანებმა დამინახონ, მაგრა გამიტყდება მინიმუმ, ტო იმიჯის ამბავია რა ბიჭო. რა ვი ფანებმა ბიჭო, რა ტრაქს ნუ ათამაშებთ ბიჭო, დაჯექით მეთქი. შენი იმედზე რო კაცი იქნება რა. რა მოდი. ცვეთში ძმაო. რა? რაც გაიგე? თუ თქვენი უმადური.ღვედიც არ ეკრება ამ დედამოტყნულს. ნელა გამოციბინებია. ბატონო. კიდე ტელეფონი მათ ხო ეს შემარბი ერთი კრისტალზე სანამ ესენი ჩამოვლენ. რა იყო შეჩემა ამ წამს გამოხვედი. მერე მომენატრა რა, გავერთობი, შემარგე ბიჭო, რა იყო? ტო, მომე რა მე. რავი ძმაო, შენ უკეთ იცი აჰა. თან ხვალიდან ხო იცი ყველაფერში უნდა დავლაგდე ვაფშე იმენა საერთოდ ძმაო. კაი სიზამ, კაი, მეც ვაფშე ყველაფერს თავი გავანებე ძმაო, გადავაგდე ყველაფერი. იმენა ტრეზვად ვარ რა. ხო? ხო. ხო. თან მინდა რომ ელენეს შევურიგდე რა. მერე? მერე? რავი, მერე ბიჭო, ესანეს რომ ნახავ. ძმობას გაფეცე. ხო. კითხე რა ელენეზე. რას ფიქრობს? ვაფშე მაქვს შანსი, არ მაქვს? ხო აძახარ შეჩემა. რავი, ბავშვობის დაქალები არიან, ბიჭო, ეცოდინება რამე რა. ეგრევე, ბიჭო, ეგრევე. შენ გაიხარე. ნახე, ბიჭო, მთლიანი ხაზი დავიჭირე, ტო. ვა! პირველივეზე. რა მაგარია შეჩემა. ხო და შეირგე მერე. და ესაც ჩამოვკრა კიდე ერთი. თუ მოიგე რამე გამოიტანე მეთქი შეჩემა. ჯუმად ბიჭო შენ შიგ ხო არა გაქვს, ე? რამხელას კვირიან ნახე ამათი. ჩავარ და ვერ ხედავ? ბატონო, ბატონო. ესენი უმიჭველი შემაბრუნებენ. წამომოტყნით რა. კაი ბიჭო ჩამოვა საწავნა, ხო არ დავაგდებ რა. რამხელას ყვირიან შეჩემა. ამოიღე მეთქი ბიჭო. ოღონდ მანქანაში ვჯდები ყრეზე მკიდე. საკა დავიადე. როგორ ბრძანდებით გამარჯობა. არა ბიჭო და მაგის ყლევა. აი წამომალე გველოდებია ბიჭო. გაუმარჯოს ძმაო. რა შენი ბიჭო? გაუმარჯოს ძმა. ხო არაფერი გაქვს. არა ძმაო, რა უნდა გქონდეს პროსტა რაღაც დაგვეკარგა, მაგრამ ვიპოვეთ რა, დავიადე, გაიხარე. კაი, კაი ძმა, კაი. მადლობა ჩემო ძმაო ყურადღებისთვის. გაიხარე. მოდი, კაი კაცი. მოდი. იკა. ოშ, აჭირე, ბიჭო ჩემო. ტრუბაში ჩავარდა შეჩემა რა მექნა ეხლა. მთელ კორპუსს ესმოდა, ტრუბაში კი არა, ჩამოდი. რა კორპუსს ესმოდა? დავაი დავგაზეთ ეხლა დროზე აქედან, ო. დავაი, დავაი, წადი რა. ხო გაღრია ბიჭო. ნახე რა მიდი მერე სუნი მაგას კი არა ჩვენ გვაქვს. აუ დავ მეთქი ნამი დედამო.